ყველაფერი დაღლილს, სანატრელად შიმშილი დამრჩა, რადგან კრიტიკამ და განკითხვამ თავი ამხადა, ირგვლივ სულ ყველამ შემომაცვა ფარჩაკის ფარჩა, თუთა შხია ვარ, ვინც მაცმევდა იმენ გემხედა. ფულისგან დაცლილს, მხოლოდ კედლის საათი დამრჩა, თითქმის ძველ რეჟიმს დავიბრუნდა ჩემი ღირსება, შემომივარდე და დამახიეს ძვირფასი ფარჩა. კვლავის ბიჭი ვარ, სალამურა ტანზე ჯინსება. ჩემს კარიერას დაიმიშას ასობენ ლახვარს. აქ აღარ ჯერა ჩემი სახის უმანკოება. თავ ჩიჩილაკას უღის თავზე ადგამენ დაფნას. დამტოვეს მხოლოდ პიჯაკით და ამაოება. როგორც დედის წინ მორბენალი სულელი კვიცი მიმატანინეს, რაც წავიღე მე ერთი ასად. ქვეყნის მართველი დიქტატურას აშენებს, იცით, მე კი კედელში ჩამეყოლე ზურაბის მსგავსად. ერ მიპატიობენ ბიუჯეტის ხრასა და ძარცვას და მიპირებენ მე ციხეში უვადოდ ჩასმას. არადა ბოლო ატკატიდან იმდენი დამრჩა, ძლივ შევუკერე ჩემს ნათესავს მეოქროს ფარჩა. რადგან ჩვენებას ჩემს წინააღმდეგ აძლევს მოწილე, რადგან ტენდერში 27 ჯერ ვარ მონაწილე. პროკურორებმა მეუწყება გამომიგზავნეს, რაც მომიპარავს ყველაფერი ჩემ მithვალეს. სუში დამკითხეს ცოტა რბილად, რადგანაც მიცნეს. რატომ გატეხე რომ მიეცი ოლიგარქს ფიცი? სად წაიღეო დანარჩენი ქონება მკითხეს, რამდენი მაქვს სად წავიღე, რა ვიცი, ვიცი? პასპორტიც კი ჩამომართვეს, არ ვინ მენდობა. და ეს იმ გუნდმა, ვისაც ვთვლიდი ადრე სახლივით. მიდით, თუ ასე საშიში ვარ, რა გაეწყობა? ყურზე ჩიპი დამამაგრეთ ქუჩის ძაღლივით. უკვე სოცგზელშიც მეგობარი ყველა ყოფილი, არ ვინ თაგავს ჩემს ეკაუნტს წნეხი დაუდგა. გაუქმებულმაც აღადგინა მისი პროფილი მეგობრებიდან წამშალა და ისევ გაუქმდა. ის ვინც მაქებდა ახლად განანდა სტატუსებს შლიან. იმა გამწირა ვისაც ვასვი ღვინო ნატური და როცა ახლა ქონებისგან ჩემს სახლებს ცლიან, მინდა რომ ამ ხალხს შევუთვალო დედის კვატური. იყო დრო როცა მიშვილე და კაცად მაქციე. დეპრესიული ჩემი გული წარსულზე ფიქრობს და ის სურათიც ნაცარტუტად გადავაქციე მზის მაგივრად რომ ხელის გულზე მეჯექი თითქოს. გატყო ბიძინა, გაგიჟების ზღვართან მიკყავარ. მე კი გიჯერებ და ცხვარივით შენ წინ მივდივარ. ვერ გამიგია თუ გკიდივარ როგორ გიყვარვარ, ან თუ გიყვარვარ ამიხსინი რატო კიდივარ. ნეტა ეს გული დაჩაგრული როგორ ღაუძლებს, რომ მომიწია შეჯახება ამხელა წნეხთან. ვინ გინიავებს მარაუთი, ვინ გაჭმევს ყურძენს, ან წნევას ვინ გიბალანსებს, ვინ გიწევს ფეხთან. სასამართლოზე კოლეგები არ მოვლენ ვიცი, ტყუილად დავდეთ ერთგულების ჩვენ შორის ფიცი. თუ მოსამართლე გირაოთი მე არ გამიშვებს, არც მე დაგინდობთ მეგობრებო, ყველას ჩაგიშვებთ. მაგრამ ყოფილი პრემიერი სიჩუმეს არჩევს, სხვა გზა არა მაქვს, იქნებ ორი კაპიკი დამრჩეს. გადაცემის სპონსორია ესენსი. გერმანული დეკორატიული კოსმეტიკა და აქსესუარები ექსკლუზიურად PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.